Vite curat mă vei să am sâde. Mă Liza ticlauri vor de câteva bite așchalam pe psicam și obașit coi năhat. Strasburgi s-a samartlos ide verti gamem tune beli gadet scutile ba. Ruset s-a cartolos tuis compensatii izgadehta mauzeps. Ucraina și omig zelde ba. Avia ierișe bise de gad gardat sultarit scuimatulops. Zade ba șuale duri arceu nebistuis ganscha de bet sescoșip. Rusetma საქართველოს კომპენსაციის სახით 130 მილიონ ევრომდე უნდა გადაუხადოს. Ასეთია სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება. Საქმე ხება 2008 წლის ომს. Ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს კიდევ ერთი გამამტყუნებელი განაჩენის მიხედვით ამ თანხის გადახდა სამი თვის ვადაში უნდა მოხდეს. Დანაშაულები მოიცავს სეპარატისტული ძალების მიერ მშვიდობიანი მოსახლეობის დახოცვას, მათი სახლების დაწვას და გაძარცვას, ასევე დამცირებასა და არაადამიანურ მოპყრობას. Თევნა ხუბულავა გვერდება ამ თემით ახლა პირდაპირ ეთერში. Თევნა გისმენთ. Ლიზა Ჩვენი ქვეყნის თვის საქართველოს თვის სტრასბურგის ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში არის კიდევ ერთი ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი გამარჯვება შენც აღნიშნე 129 მილიონი ევროს გადახდა დააკისრა ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ რუსეთს და აქვე განცხადებაში ნახსენები არის რომ სამი თვის ვადაში უნდა გადაეხადა რეალურად რუსეთის სახელმწიფოს აი ეს ზიანი და ზარალის ანაზღაურება უნდა მოეხდინა ეს გადაწყვეტილება რომელიც დღეს გახდა ცნობილი და საჯარო და გამოქვეყნდა თავად ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს ვებ გვერდზე და ყოველთვის ხელმისაწვდომი გახდა თანმდევი არის 2021 წელს მიღებული სტრასბურგის გადაწყვეტილების რომელიც იყო ერთ-ერთი ყველაზე დიდი და მნიშვნელოვანი გამარჯვება საქართველოსთვის მაშინ საქართველო დაობდა სწორედ აგვისტოს ომთან დაკავშირებით კონვენციის არაერთი მუხლის დარღვევასთან დაკავშირებით საკმაოდ გრძელი არის ამ მუხლების ჩამონათვალი თუმცა გეტყვით ყველაზე მნიშვნელოვანთან დაკავშირებით რაც თავისთავად სტრასბურგმა მაშინ დააკმაყოფილა და ანუ სრულად იყო დაკმაყოფილებული ქართული მხარის სარჩელი მაშინ საუბარი იყო იმაზე რომ საომარი მოქმედებების აქტიურ ფაზაში განვითარებული მოვლენები არ იყო მოქცეული რუსეთის ფედერაციის იურისდიქციაში კონვენციის პირველი მუხლის მიზნებისთვის. ასევე მნიშვნელოვანი იყო იმ კონვენციის მუხლების დაკმაყოფილება, რითიც ქართული მხარე ამბობდა რომ ადგილი ჰქონდა სიცოცხლის უფლების დარღვევას, წამება საკუთრების უფლების დარღვევას, ღირსების შემოახალ ქმედებებს. Საკმაოდ გრძელია ეს ჩამონათვალი, თუმცა ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი კონვენციის მუხლები, რომელიც დაადგინა მაშინ სტრასბურგმა და აი ეს გადაწყვეტილება, რომელიც გულისხმობს იმას, რომ 129 მილიონი ევროს გადახდა დაეკისრა დღეს რუსეთს, სწორედ გამომდინარეობს აი ამ მნიშვნელოვან გადაწყვეტილებიდან, რომელიც 2021 წელს იქნა მიღებული. მიუხედავად იმისა, რომ რუსეთი ევროსაბჭოში აღარ ირიცხება და ამაზე აქვს ასევე ამ განცხადებაში სტრასბურგს საუბარი, ის მაინც ვალდებული არის, რომ აღნიშნული კომპენსაცია გადაიხადოს რა საუბარი ეხება საქართველოს მოქალაქეებს და მათ მიმართ მიყენებულ ზიანს და ზარალს დეტალურად არის ჩაშლილი ასევე ამ გადაწყვეტილებაში ის თუ კონკრეტულად რაზე არის საუბარი. ასევე უნდა აღნიშნოთ ძალიან მნიშვნელოვანი გარემოება, რომ წლების განმავლობაში მაშინ როდესაც სტრასბურგის ადამიანის უფლებათა სასამართლო აგვისტოს ომთან დაკავშირებით სარჩელებს განიხილავდა, მხოლოდ საქართველო არ დაობდა. სარჩელები ასევე არსებობდა საქართველოს წინააღმდეგაც, რომლებიც წლების განმავლობაში იყო ცხინვალის რეგიონში მცხოვრები პირების მიერ ინდივიდუალურად მომზადებული, თუმცა აქვე უნდა აღნიშნოთ, რომ მათ მაშინ რუსეთის სახელმწიფო ეხმარებოდა ამ სარჩელების მომზადებაში. ასეთი ჯამში 4000-მდე სარჩელი არსებობდა, მაგრამ მაგალითად წინა წლის მონაცემებით დარჩენილი იყო მხოლოდ 360 სარჩელი და ერთი წლის წინ ზუსტად დაახლოებით მარტში სრულად გაბათილდა ეს სარჩელები. ანუ სტრასბურგის სასამართლოს არასოდეს არ დაუდგენია, რომ საქართველოს მხრიდან კონვენციის რომელიმე მუხლის დარღვევა იყო და ის რომ ბათილად იქნა ცნობილი ინდივიდუალური სარჩელები იმ ადამიანების მიერ მომზადებული, რომლებიც ცხინვალის რეგიონში ცხოვრობდნენ, გულისხმობდა იმას, რომ საერთოდ არც განიხილა სტრასბურგის სასამართლომ ეს სარჩელები, საერთოდ არ მიიღო მათი არგუმენტაცია მხედველობაში და დაადგინა ის, რაზეც მიუთითებდა წლების განმავლობაში ქართული მხარე, რომ ცხინვალის რეგიონი აქტიურად იბომბებოდა რუსეთის ფედერაციის მხრიდან. როგორც აღნიშნე, კომპენსაციის 129 მილიონი ევროს ოდენობით კომპენსაცია უნდა გადაიხადოს რუსეთის სახელმწიფომ, ჩვენ ასევე ველოდებით ამ ძალიან მნიშვნელოვან სარჩელთან დაკავშირებით იუსტიციის სამინისტროს განცხადებას.
Mădloba Teona, Teona Hubulava, opirda perioetărși. Hual at municipalității, șuale duri arceune biciat ardeba, aircevene urmir, sacrebulos hud deputați de parlament iski de verțevs. Am temaze Cesco și Șema Gemembeli, briefing-i marteba, romosă să află pirda perioetărși. Da, municipalitate de bisacrebulos, șuale duri, aseve, mere bisri care și arceune biga i marteba. Espiroli arceune biga, romosă să arceune administrația electronul tehnologie, sparto maștabit ca moi heneps, Sore Damito, cei de la Itcosrom, Sarit Sakartolo, Sarčeno, Bis istoria și Unișfelovane Sieta. Sarčeno administrația, Zadaris, Canon de Blobis, Suri Dacuit, Gam Čurvalec, Damavo, Profesiu Doneze, Gaucios, Administrereba, Odstat, Hrabrili, Sarčeno, Migačnjerom, Pela, Čartum, Hare, Šeuclie, Sakutarit, Suri Šetana, Sarčeno, Procesi, Carmate, Bit, Carmatoši. Sore Damito, Ubiroelesat, Moguzote, Tamov, Čevlebs, Iaktiuron, Movide, Narčeno, Zegaget, Narčevani, Danahon, tu rogor mușaob să arceune electronul tehnologie. Asta e mi-am arătat arceune și chartul cu elan care sunt politicul partiei, adgilo privara sa într-o robotă, sa ertașoris organizației, media, smonatile oba mi-igon. Cuepnis democratizației am umnișnelovane proceși. Da, cuirune în arceune, sa cuenta nertat, chartul electronului arceune vista nervoși. Sarcele reformis, armate vid gangurțiile bahom, arcele și chartului cu alam haris pasuchistice globa. Cuen erta tunda și uțot heli, electronului tehnologie vis gamo enevit arcele vis saerta și orisul standarde vise sa va misat, chatareba stradgan arcele vis saerta sa camie. Race efeba detaluri informații asta si acleps, fanii de arcele tanda ca și revit. Șuale durdări care și arcele vis. At municipalitatea ci gai marteba, am obcevlebi aircheve, Sakartvelos parlamentis, poti senatnikobis majoritar deputats, Gurjanis, Tianetis, Akhaltsikhis, Kutaisis, Tqibulis, Sakrebulobis majoritar deputateps, aseve Tsagerisa da Terjolis merebs. Sul gaixneba 165 saarchevno ubani, am obcevelta verifikatsiis, khmis mitsemisa da datvis aparatebis gamoqenebit Kenjis 17 saarchevno ubaze chatardeba da mashi monatsileobas miirebs. Am obcevelta საერთო რაოდენობის 91%. Აქვე მინდა ამორჩევლებს შევახსენო, რომ განსხვავებული იქნება საარჩევნო ბიულეტენიც. Ამ შემთხვევაში ამორჩეულმა კი არ უნდა შემოხაზოს სასურველი კანდიდატის ნომერი, არამედ უნდა გააფერადოს კანდიდატის წინ არსებული წრე. ხმის მთვლელი აპარატი ავტომატურ რეჟიმში ითვლის ხმებს და კენჯისვრის დასრულების შემდეგ. Სავალდებულო პროცედურების განხორციელებისთანავე ბეჭდავს კენჯისვრის შედეგების შესახებ ამონაწერს, რაც რა თქმა უნდა ნიშნავს, რომ მნიშვნელოვნად შემცირდება წინასწარი შედეგების გამოქვეყნების დრო. Რაც შეეხება დარჩენილ 48 საარჩევნო უბანს, მათ შორის არის ერთი პენიტენციური დაწესებულებაში გახსნილი უბანიც, აღნიშნულ უბნებზე კენჯის ხრა ამ დრომდე არსებული წესით ჩატარდება, თუმცა ამ შემთხვევაში საარჩევნო ბიულეტენები გაციფრულდება, აი პირთება შესაბამის პლატფორმაზე და ხელმისაწვდომი იქნება ყველა დაინტერესებული მხარისთვის. Acum îmi dau hazgasmit. Cescos briefing-ul și magtavazet, pirda perieterșii, vaccele ptahlagame și obestri scoate, mă bit eurocaușuris candidatii statuse, orișem tvoși naționalul Mudroba, vadam de la Parlamentul Arceone Psanoseps, inițiative se tapeba opoziției, irtinațele meorechi, can Marta Ostrom, vadam de la Arceone, bistore, de opoziției, spisic neva dam popoli. Marta Gunci, gimiașnia Trom, zgavsi poziție, biscamo hatua, destabilizații scenarii, spim martuli. Manina Devadze, Gagotsnov, spharete poziție, psahla, pirda perieterșii, manina gismet. Rigareși arceunebis sakitxi opoziției politicur dris წესრიგში კიდევ ერთხელ გააქტიურდა opoziției ერთი ნაწილის აზრით, თუ საქართველო წელს ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსს ვერ მიიღებს და ქვეყანა ამ ისტორიულ შანსს ხელიდან გაუშვებს, მაშინ ქართულ საზოგადოებას და ოპოზიციას რიგარეში საპარლამენტო არჩევნების ჩატარების მოთხოვნის ლეგიტიმური საფუძველი ექნება, თუმცა ამ საკითხში ოპოზიცია ერთიანი არ არის და აზრები ორად იყოფა ოპოზიციის მეორე ნაწილის შეფასებით რიგარეში საპარლამენტო არჩევნების ჩატარების მოთხოვნა არასერიოზულია და თუ არჩევნები შერეული სისტემით ჩატარდება ოპოზიცია მისთვის სასურველ შედეგს ვერ დადებს ამიტომ ისინი კოლეგებს ურჩევენ დაგეგმილი 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის მოემზადონ ოპოზიციის ერთი ნაწილის მსგავსად ქვეყანაში რიგარეში არჩევნების ჩატარების საჭიროებას ვერ ხედავენ მართველ გუნჩი როგორც ქართულ ოცნებაში აცხადებენ ოპოზიციის დიდ ნაწილს არ სურს საქართველოს ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსი მიიღოს და ევროინტეგრაციის საკითხს ისინი მხოლოდ ვიწრო პოლიტიკური მიზნებისთვის იყენებენ. Თუ ქართული ოცნების დამსახურებით ღმერთმა ნუკრას ხას უსვავ
ვერ მიიღებს ქვეყანა კანდიდატის სტატუსს და ეს გაცოდინება ჩვენ ოქტომბერში ან ნოემბერში, ეს ნიშნავს, რომ ვერ მოხდა საქართველოს 90% მოქალაქის ნების რეალიზება და ჩვენ ვამბობთ, რომ სრული უფლება აქვს მოქალაქეს მოითხოვოს ვადამდელი არჩევნები. ოპოზიციის შედეგზე არ არის ლაპარაკი. მეისთვის რა მნიშვნელობა აქვს? ერთით იქნება ძალა, რომელიც ამ ევროპულ და ეროვნულ შანსს დააკარგინებს ქვეყანას, არ შეიძლება იწოდებოდეს საქართველოს ხელისუფლებას. ოპოზიცია კი არ მოითხოვს, ქართველი ხალხი მოითხოვს, პოლიტიკური სიტუაცია მოითხოვს და ის პოლიტიკური წნევა და ინერცია, რომელიც აქედან გამომდინარე შეიქმნება, ეს მოითხოვს ვადამდელ არჩევნებს და ძალიან ლოგიკური გაგრძელებაც იქნება იმ შემთხვევაში, თქვენ თუ ჩვენ კანდიდატის სტატუსს ვერ მივიღებთ და ცხადი იქნება, რატომაც ვერ მივიღებთ, იმიტომ რომ ამ მთავრობამ, ამ ხელისუფლებამ, მიუხედავად ქართველი ხალხის მისწრაფებისა, პოლიტიკური ნებისა, არ განახორციელა ის რეფორმები, რომელიც აუცილებელი იყო ამ სტატუსის მისაღებად. ქართული ოცნების ყოფნა ხელისუფლებაში დამთავრდა, მიუხედავად იმისა, კანდიდატის სტატუსს მიიღებს თუ არ მიიღებს ქვეყანა. ამიტომ შემდეგი საპარლამენტო არჩევნები, როდესაც არ უნდა ჩატარდეს, დასრულდება ქართული ოცნების მარცხით და ოპოზიციის გამარჯვებით. უნდა გვესმოდეს, რომ საქართველოს კონსტიტუციის მიხედვით შემდეგი არჩევნები აუცილებლად ტარდება 2022 წელს. ამიტომ ჩვენი მიზანი ის ხომ არ არის, რომ რაღაცა არჩევნები ვატაროთ აუცილებლად. ჩვენი მიზანი არის ის, რომ ხელისუფლება შეუცვალოთ მშვიდობიანი გზით და ხელისუფლების შესვლის შედეგად ქვეყანა მართოთ ისე, რომ ქვეყანა დროულად სწრაფად გავხადოთ ევროკავშირის სრულფასოვანი წევრი. იუმორინა ხო არ არისო სახელი არა და იუმორინაზე ხო შეიძლება რაღაც მიგაჩნდეს, რომ იუმორაში, იუმორინაში მონაწილეობ და იძახდე ასეთ რაღაც. ეს არის ძალიან არასერიოზული. როდის უნდა ჩატარდეს ვადამდელი არჩევნები? ეხლა რო ჩატარდეს რიგარეში არჩევნები, იქნება 120-ზე პროპორციით. ანუ 30 მანდატიანი უპირატესობა უკვე მაჟორიტარული აპრიორი ექნება ქართულ წრემას. და ამ 120-ში კიდე რა გარანტია, რომ აუცილებლად დავამარცხებთ? ან თლიანად ჯამურად ოპოზიცია მეც აიღებთ? ანუ აი რა აჩემება, რა სიცანც არია, რა არასერიოზულობა ვერ ხვდები უბრალოდ. რა რიგარეში არჩევნები აგარ ხვალ არის შუალედური არჩევნები და არც კანდიდატი არ ყავთ? აი რომელი რიგარეში არჩევნები ამ სიტუაციაში? ან რისთვის ოპოზიციასაც კი ეხლა თუ გააჩნია რაიმე პრაგმატიზმი, არაფერში არ ჭირდება თავისთვის, უარეს შედეგს მიიღებს ვიდრე დღეს. ეს მათი მხრიდან მეტყველებს სურვილზე, რომ ამ ქვეყანამ ვერ მიიღოს კანდიდატის სტატუსი და ეს მათ გამოიყენონ თავისი მიზნებისთვის. მე იმედი მაქვს, რომ ყველაფერი მოხდება პირიქით. შეგახსენებთ, რომ საქართველოს კონსტიტუციის მიხედვით მომდევნო საპარლამენტო არჩევნები 2024 წლის შემოდგომაზე სრულად პროპორციული სისტემით და 5%-იანი საარჩევნო ბარიერით უნდა ჩატარდეს. მადლობა მანანა. მანანა დევაძე იყო პირდაპირ ეთერში. როგორ ასრულებს საქართველო ევრო რეკომენდაციებს ამ თემაზე პოლონეთის საგარეო საქმეთა მინისტრთან ოპოზიციის ნაწილმა ისაუბრა. შეხვედრა საელჩოში გაიმართა, რომელსაც ლელო სტრატეგი აღმაშენებლის ნაციონალური მოძრაობის ევროპული საქართველოს კანონი და სამართლის ლიდერები, ასევე პარლამენტის დამოუკიდებელი დეპუტატი თეონა ქუბარდია და ზურა გირჩი ჯაფარიძე ესწრებოდნენ. დისკუსიის ფარგლებში ნიკა გვარამიას პატიმრობა და მიხალ სააკაშვილის სამკურნალოდ გადაყვანაც განიხილეს. ორგანიზატორებს შეხვედრაზე არ მიუწვევიათ პარტია საქართველოსთვის წარმომადგენლები. პოლონეთის მთავრობას გადაწყვეტილი აქვს კანდიდატის სტატუსის საკითხის გადაწყვეტამდე დარჩენილ დროში ძალიან აქტიური იყოს ამ პროცესში. მოსახლეობის უდიდესი ნაწილი კვლავ და კვლავ ამჟღავნებს სერიოზულ სწრაფას ევროპისკენ და ამასობაში მთავრობის ძალიან ბევრი გადაწყვეტილება, მათი რიტორიკა, მათი პროპაგანდა ანტიდასავლური, ეს არაა შესაბამისობაში ამ ყველაფერთან. პოლონეთის ჩართულობა ამ პროცესში იქნება სერიოზული წინგადადგმული ნაბიჯი და ჩართულობა გულისხმობს, როგორც 12 პუნქტის შესრულების საკითხში მეტ და ახლო კონსულტაციებს მთავრობასთანაც და სხვა შესაბამის პირებთანაც, ასევე სხვა საკითხებს, რომლებიც არის ტკივნეული, მოსაგვარებელი. იქნება ეს გვარამიას თემა. ჩვენგან მოისმინეს ბევრი საინტერესო მოსაზრება, თუ საით უნდა წავიდეს ქვეყანა, როგორი რეფორმები უნდა გატარდეს გადაწყვეტილების მიღებამდე და გადაწყვეტილების მიღების შემდგომ. კანდიდატის სტატუსის მიღება ერთის მხრივ არის ინსტრუმენტი, თუ კარგი ხელისუფლება ყავს, პროდასავლური, რეფორმებზე ორიენტირებული, ტრანსფორმაციისკენ, დემოკრატიისკენ მიდრეკილი, მაგრამ ჩვენ სამწუხაროდ ასეთი არ ყავს და ამ შემთხვევაში კანდიდატის სტატუსი უკვე ხდება ინსტრუმენტი ჩვენი დასავლელი პარტნიორებისთვის
იმისთვის, რომ მაქსიმალურად შეეცადონ და აიძულონ ხელისუფლება, რომ წავიდეს ის თავისუფალი და სამართლიანი არჩევნებისკენ, მართლმსაჯულების რეფორმისკენ, პოლიტიკური პატიმრების გამოშვებისკენ. მნიშვნელოვანი ამ მნიშვნელოვანი ფიგურის ვიზიტი საქართველოში. ჩვენი პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ დღეს ჩვენ არ გვყავს მთავრობა, რომელიც ასეთი მეგობრების მხარდაჭერით ისარგებლებს, ან სურს, რომ რეალურად ისარგებლოს. სანამ ჩვენ ამ პრობლემას არ გადავჭრით, ვერცერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მეგობარიც ვერ დაგვეხმარება იმ ისტორიულ ამოცანაში, რაც გვაქვს. ჩვენთვის, როგორც პოლიტიკური ოპოზიციისთვის, როგორც ამ ქვეყნის მოქალაქეებისთვის, ეს ურთიერთობა მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ როცა ჩვენ საქმეს ქვეყნის შიგნით გავაკეთებ და გვეყოლება პროევროპული მთავრობა, ანუ ამ რეჟიმის დემოკრატიულად შევცვლით, ეს ურთიერთობები, ეს პოლიტიკური ფიგურა, ეს ქვეყანა იქნება ჩვენთვის საკმანძო ჩვენი ეროვნული ამოცანების მიღწევისთვის. საქართველოს ხელისუფლება ავტოკრატიისკენ მიდის, განაცხადა სენატორმა ჯინ შაჰინმა. საგარეო ურთიერთობა და კომიტეტის ევროპისა და რეგიონული საფრთხეების საკითხებში თანამშრომლობის ქვეკომიტეტის თავმჯდომარემ აღნიშნულთან დაკავშირებით საგარეო ურთიერთობა და კომიტეტის სხდომაზე ისაუბრა. ამერიკელმა სენატორმა USAID-ის ხელმძღვანელს კითხა, აპირებს თუ არა USAID-ის საქართველოს 2024 წლის არჩევნებზე გრძელვადიანი სადამკვირვებლო მისიის გაგზავნას. თავის მხრივ სამანტა პაუერმა თქვა, რომ 2024 წლის არჩევნებისკენ ამერიკული რესურსები უნდა იყოს მიმართული. And through with it, to be honest with you. I know I'm joined by one of the countries where there is that ერთ-ერთი ქვეყანა, სადაც მიმდინარეობს შიდა ბრძოლა ავტოკრატიასა და დემოკრატიას შორის, არის საქართველო, სადაც აშკარად ჩანს, რომ საქართველოს მოსახლეობას სურს დასავლეთისკენ, ევროპისკენ გაიხედოს. მათ სურთ დემოკრატია. მე და სენატორი რიში იქ ვიმყოფებოდით 2012 წელს, რათა დავკვირვებოდით არჩევნებს, როდესაც ქვეყანაში ქართული ოცნება ხელისუფლებაში მოვიდა. ახლა რაც ჩვენ ვიხილეთ, ის არის, რომ საქართველოს მთავრობა მზარდად მიდის ავტოკრატიისკენ. ერთ-ერთი საზღვრელი შესაძლებლობა იქნება მოახლოებული არჩევნები 2024 წელს. ჩვენ გვექნება კრიტიკული როლი და მხარს დაუჭერთ ამ არჩევნებს და გავგზავნით დამკვირვებლებს არჩევნებზე. შეგიძლიათ ისაუბროთ იმაზე, თუ რამდენად მნიშვნელოვანი იქნება ეს და ფიქრობს თუ არა USAID გრძელვადიანი სადამკვირვებლო მისიის გაგზავნას საქართველოს მხარდასაჭერად. მეჯერ არ ვიცი, როგორი იქნება ეს პროგრამა, მაგრამ მთელი გულით გეთანხმებით, რომ თავდასხმები სამოქალაქო საზოგადოებაზე ზოგიერთი კანონი, რომელიც დარეგისტრირდა ბოლო დროს, უკიდურესად შემაშფოთებელია. მეორე მხრივ, ეს უკან დახევა გვაჩვენებს სამოქალაქო საზოგადოების და მოქალაქეების სიძლიერეს საქართველოში, რათა გამყარონ საკუთარი კურსი ან განახორციელონ საკუთარი დემოკრატიული მისწრაფებები. ფიქრობ, ჩვენ ფართოდ უნდა მივმართოთ რესურსები არჩევნებისკენ, რადგან ეს არის შემდეგი რეალური შესაძლებლობა მოქალაქეებისთვის, გააგონონ მათი ხმა. და მე ვფიქრობ, რომ მოიცავს როგორც მოკლევადიან, ისე გრძელვადიან სადამკვირვებლო მისიებს. ჯინ შაჰინის ამ განცხადებას უკვე გამოეხმაურნენ მართველ გუნდში. ჩემი აზრით, ქალბატონ ჯინ შაჰინი არ არის კარგად ინფორმირებული საქართველოში მიმდინარე პროცესების და ტენდენციების თაობაზე. შესაბამისად, როგორც ჩანს, ამით უნდა აიხსნას ეს გაკეთებული შეფასებები, რომელსაც კატეგორიულად ვერ დავეთანხმები, იმიტომ რომ დღეს საქართველო ისე როგორც არასდროს დემოკრატიულია, ეს შემიძლია დაზუსტებით თქვა, გაცილებით მეტია ხათავისუფლების ხარისხი, ვიდრე ეს ოდესმე შეიძლება ყოფილიყო სამართლებრივ თვალსაზრისით ყოფილი ჩვენ სახელმწიფოში ბოლო 10 წლეულების განმავლობაში. თუ მას სურვილი, ინტერესი ექნება და ეს ჩვენ ინტერესში ნამდვილად არის, რომ მეტი უამბოთ იმის შესახებ, რა ვითარება არის საქართველოში, მათ შორის იმის შესახებ, რომ აბსოლუტურად ჰარმონიულია დღეს საქართველოს ხელისუფლების პოზიციები ამ ურჩევლის ინტერესებთან. თუ არა და აგერ მოდის ახლო მომავალში არჩევნები და მართლაც ყველაფერი გამოჩნდება. რაც სოფლიოში დაიწყო ომი, მას შემდეგ დემოკრატიის ხარისხი მთელს სოფლიოში ნამდვილად გუჭდება. ამას გიდასტურებ, მეც ვხედავ. იმიტომ რომ ომი იწვევს გარკვეული პოზიციების გამძაფრებას, რასაც თავისი სუდი ეფექტი აქვს თანმდები დემოკრატიაზე. ნამდვილად ასე ამერიკაშიც გაფუჭდა დემოკრატიის ხარისხი ნამდვილად. რაც შეეხება საქართველოს, საქართველოში ხალხის მიერ არჩეული ხელისუფლება და თუ ამ ხალხს ეს ხელისუფლება არ მოსწონს, მომავალ არჩევნებზე უბრალოდ აღარ აირჩევს. სასაზღვრო უსაფრთხოებაზე იმსჯელეს დღეს პარლამენტის თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის სხდომაზე დისკუსია დახურულ ფორმატში წარიმართა. დეპუტატებს ინფორმაცია შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილემ და სასაზღვრო პოლიციის უფროსმა მიაწოდეს. სხდომის დახურვამდე კომიტეტის სხდომაზე ასევე განიხილეს საკანონმდებლო ცვლილებების პროექტები და თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილის პოსტზე თენგიზ შარმანაშვილის აირჩიეს. სხდომის შემდეგ აღინიშნა, რომ გაუმჯობესდა სასაზღვრო ავტოპარკი და კინოლოგიის სამსახურის შესაძლებლობები. არსებული საავიაციო ფლოტს დაემატა სამი ახალი Airbus-ის ტიპის ვერტმფრენი.
დავფარეთ საპატრულო პოლიციის ნაწილში სასაზღვრო უსაფრთხოების სფეროში შემავალი საკითხები, რა პროცედურები არსებობს როგორც ქვეყანაში შემოშვების, ასევე შემოშვებაზე უარის თქმის, მიმოვიხილეთ შესაბამისი სტატისტიკა და უნდა ითქვას, რომ მივიღეთ ძალიან საინტერესო ინფორმაცია. Მე საზოგადოებას მინდა ვუთხრა, რომ საქართველოს სახელმწიფო საზღვარი ცენტრალური ხელისუფლების მიერ კონტროლირებადი მონაკვეთი კონტროლდება საკმაოდ ეფექტიანად და ჩვენი სასაზღვრო უსაფრთხოება არის ღირსეული და საიმედო ადამიანების ხელში. ყველა კითხვა, რომელიც შესაძლოა ყოფილიყო დაკავშირებული სასაზღვრო უსაფრთხოებასთან, მათ შორის ბოლო დროს გამოქვეყნებული აუდიტის დასკვნის შესაბამისად, ყველა ამ კითხვას გაეცა ამომწურავი პასუხი. Ფოტოგრაფების საქმეზე პროკურატურას მორალური ზიანის ანაზღაურება დააკისრა საქალაქო სასამართლოს აღნიშნულთან დაკავშირებით დაზარალებულებმა მედიასთან ისაუბრეს. ფოტოგრაფების თქმით, სასამართლოს გადაწყვეტილება პრეცედენტულია, მათივე განმარტებით მსგავს ბრალდებაზე საქართველოში მორალური ზიანის ანაზღაურების პრაქტიკა ჯერ არ ყოფილა. შეგახსენებთ, 2018 წელს თბილისის საპელაციო სასამართლომ ფოტოგრაფების საქმეზე გამამტყუნებელი განაჩენი გააუქმა და ფოტორეპორტიორები ზურაბ ქურციკიძე, გია აბდალაძე, ირაკლი და ნათია გედენიძეები სრულად გაამართლა. Საქალაქო სასამართლომ მიიღო გადაწყვეტილება და საქართველოს პროკურატურას დაეკისრა წინა რეჟიმის მიერ დარღვეული დანაშაულებებისთვის ჩვენთვის მორალური ზიანის ანაზღაურება. ეს არის პირველი პრეცედენტი საქართველოს სამართალწარმოების ისტორიაში, ეს არის პირველად, როცა არ არსებობდა არანაირი მექანიზმი, არანაირი შაბლონი, არანაირი кейსი მსგავსი და მორალური ზიანი არანაზღაურებულა, მით უმეტეს ასეთი მუხლით, რომელიც ჩვენს მიმართ იყო წარდგენილი. ჩვენ გადავიღეთ 26 მაისი, რაც შემდგომში სასამართლო პროცესების ხელობაში დადგინდა. ეს 26 მაისი იყო ძირითადი მიზეზი, რის გამო ჩვენ წინა ხელისუფლებამ დაფსაჯა და მოგვაკერნა ეს ჯარშობის იარლიკი და უმძიმესი მუხლით გაგვიშვა განის ციხეში, სადაც ჩვენ ყოველდღიურად, ყოველწამიერად განვიცდით აი წნეხს, ფსიქოლოგიურს და ფიზიკურ ძალადობას. დღეს ჩვენ გვაქვს იმის შესაძლებლობა, რომ დავამტკიცე ჩვენი უდანაშაულობა და მივიღეთ მორალური და ფინანსური კომპენსაცია. Прокуратурам თაღლითური სქემა გამოავლინა, რომელიც სოციალური ქსელების და კომუნიკაციის სხვადასხვა საშუალებების გამოყენებით ხორციელდებოდა. სამართლებრივი დევნა დაიწყო ერთი პირის მიმართ. გამოძიების ინფორმაციით აღნიშნული პირი მოქალაქეებს სითქოს და ამერიკაში გამგზავრების, ასევე ესტონეთის და ლიეტოვის სამუშაო ვიზების მიღებაში დახმარებისთვის დიდი ოდენობით ფულს ელავდა. პარალელურ რეჟიმში ბრალდებულმა მოიძია საქართველოში კრიპტოვალუტით მოვაჭრე პირები, რომლებსაც ყალბი Facebook პროფილებით დაუკავშირდა და კრიპტოვალუტის შეძენაზე შეუთანხმდა. შემდეგ კი კუთვნილ ბანკო ანგარიშზე ჩაარიცხინა თანხა. ბრალდებულს ახვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა დაუსწრებლად შეეფარდა. ბრალდებული სოციალური ქსელითა და კომუნიკაციის სხვადასხვა საშუალებებით დაუკავშირდა საქართველოს მოქალაქეებს, რომლებსაც გაეცნო გამოგონილი სახელებით შევიდა მათთან დობაში და თითქოს და ამერიკის შეერთებულ შტატებში გამგზავრების, ასევე ესტონეთისა და ლიეტუვას რესპუბლიკების სამუშაო ვიზების მიღებაში დახმარების გაწევის ანაცვლოდ დიდი ოდენობით ფულადი თანხები მოსთხოვა. ბრალდებულმა მოიძია საქართველოში კრიპტოვალუტით მოვაჭრე პირები, რომლებსაც ყალბი Facebook პროფილებით დაუკავშირდა და კრიპტოვალუტის შეძენაზე შეუთანხმდა. ამ უკანასკნელებს ჩარიცხული თანხის შესაბამისი ოდენობის კრიპტოვალუტა მოსთხოვა, რომელიც თავისი კონტროლქვეშ არსებულ კრიპტო საფულეებზე გადაიტარა და მართლწინააღმდეგოდ მიისაკუთრა. ბრალდებულს აკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა დაუსწრებლად შეეფარდა. Sudanidan საქართველოს მოქალაქეების ევაკუაცია დასრულებულია ბოლო ავიარეისით, რომელიც 10 საათზე შესრულდა, 13 პირი ჩამოვიდა. ესენი არიან ავიაკომპანია MyWay-ის თანამშრომლები, ისინი სამანქანო გზით ჯერ Sudanidan ეგვიპტეში გადაიყვანეს, შემდეგ კი ეგვიპტის დედაქალაქიდან თბილისში. რაც შეეხება ავიაკომპანია JeoSky-ის თანამშრომელს, ისინი სამშობლოში ორი დღის წინ დაბრუნდნენ. ევაკუაციის პროცესში ჩართულები იყვნენ საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები და საელჩოები. Ძართული იყო საკმაოდ, უდაბნოში ავტობუსით 14 საათი. არავითარი გარანტია. ვის შეუთანხმდნენ, ვისთან ქონდათ კავშირი კონკრეტულად არ ვიცი, მაგრამ ჩვენ საგარეო საქმეთა სამინისტროს დახმარებით მოხდა ჩვენი გამოყენება. ეს იყო კოორდინირებული მუშაობა ყველა სამსახურის, საქართველოსიც, საელჩოების, ადგილობრივებისაც. ჯამში 9 დღე, 10 დღე გავატ, 10 დღეს წამოვედით. მე 10 დღეს უკვე წამოვედით საზღვრისკენ. პირველ რიგში მიულოცავ ნათესავებს, მეგობრებს, ჩვენი თანამშრომლების, საქართველოს მოქალაქეების 33 წამეტივესი უკვე სრულად ჩამოყალიბდა.
და ევაკუირებული არიან. Ყველას მადლობა სუხტით, ვინც ჩართული იყო ამ საქმეში. Ჩვენ პირადად კონტაქტი ქონდა ყოველდღიური საქართველოს კონსულთან თურქეთში. Მასთან ხშირი კომუნიკაციის შედეგად გავედით ამ გზებზე. Მადლობა სუხტით საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს. Sudanში დაპირისპირებული მხარეები ცეცხლის შეწყვეტის პროცესის გახანგრძლივებაზე შეთანხმდნენ, ზავი კიდევ 72 საათი იმოქმედებს. Ცეცხლის შეწყვეტის ერთ-ერთი მთავარი მიზანი ჰუმანიტარული დარეფნებით უცხო ქვეყნის მოქალაქეების სუდანიდან გაყვანა. Მიუხედავად ამ შეთანხმებისა, BBC-ის ცნობით, დედაქალაქში სროლის და აფეთქებების ხმა ისევ ისმის. Sudanში შეტაკებები 15 აპრილიდან მიმდინარეობს. Რუსეთის მიერ უკრაინის ქალაქ უმანში სარაკეტო თავდასხმის შედეგად 14 ადამიანი დაიღუპა, რომელთა შორის 3 წლის ბავშვიცაა. Მედიის ცნობით ავიაერიშების შედეგად დაზიანდა 10-მდე საცხოვრებელი კორპუსი, ერთი კი სრულად დაინგრა. Სამძებრო სამაშველო ოპერაცია ამ დროვდე მიმდინარეობს. კიევის ადმინისტრაციის ცნობით რუსეთის მასიური სარაკეტო შეტევა დაახლოებით 2 საათს გაგრძელდა. ღამის განმავლობაში რუსეთმა 20-ზე მეტი რაკეტა ისროლა, რის შედეგადაც ხერსონისა და ხარკოვის რეგიონში 3 ადამიანი დაიღუპა, ჩერნიგოვის რაიონში კი 5 დაინგრა. Strasbourg-ში მნიშვნელოვანი პოლიტიკური შედეგი გვაქვს. Ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის სესიაზე მიღებული იქნა რეზოლუცია, რომელიც აღიარებს, რომ რუსეთის მიერ უკრაინელი ბავშვების დეპორტაცია გენოციდის ნიშნებს შეიცავს. Პრაქტიკულად ეს გადაწყვეტილება მნიშვნელოვნად შეუწყობს ხელს ჩვენ გლობალურ ძალისხმევას, რათა რუსეთმა და მისმა ოფიციალურმა პირებმა, მათ შორის ტერორისტული სახელმწიფოს მეთაურმა, პასუხი აგონოს სწორედ გენოციდის, უკრაინის წინააღმდეგ განხორციელებული გენოციდური პოლიტიკის გამო. უკრაინელი ბავშვები დეპორტაცია არის რუსეთის მცდელობის ერთ-ერთი სრულიად განზრახული ელემენტი. წაშალოს ჩვენი ხალხის იდენტობა, განადგუროს უკრაინელების არსი. Ეს არის რუსეთის მაღალჩინოსნების მიერ მიზანმიმართული გენოციდი. ეს უნდა იყოს კვალიფიცირებული როგორც პოლიტიკურად, ასევე იურიდიულად. Ucrainele bavșebis rusetchi deportatsia genocida da aghiera Eurosabto saparlamento asamblea. Asamblea sisqlis samartlis saertashevriso sasamartlos moutsoda ganixilos amdanashaulistvis sisqlis samartlebrevi devnis shesadzleblova. Gadaqotilebashi aseve khazgasmulia Donetskis da Luganskis regionebis droebiti okupirabuli territoriebidan ukrainele bavșebis rusetchi ukanano gaqvana, romelits ukrainashi rusetis srul mashtabian shejramde daiqo. Ucrainași eurointegrației reformis წინასწარი შეფასება ივნისამდე გადაიდო, ინფორმაცია ამის შესახებ ucrainași ევროკავშირის ელჩმა დაადასტურა. Diplomatii scmit წელს ორ მოხსენებას განიხილავენ. Პირველი ucrainისთვის ევროკავშირის მიერ გადაცემული 7 რეკომენდაციის ზეპირი შეფასება იქნება, ხოლო მეორე შემოდგომაზე განსახილველი მოხსენება ევროკავშირის გაფართოების პოლიტიკაზე. Წელს აღნიშნული პირველად შეეხება უკრაინას. ივნისში უკრაინის გარდა ზეპირი შეფასება წარდგენილი იქნება ასევე საქართველოსა და მოლდოვაზეც. Რუსეთის პრეზიდენტს ვლადიმერ პუტინს მოლდოვაში შესვლა ეკრძალება. ამის შესახებ მოლდოვის პრემიერ-მინისტრმა განაცხადა. მისი თქმით, მოლდოვას აქვს რუსეთის მოქალაქეების შავი სია, რომელთაც არ აქვთ ქვეყანაში შესვლის უფლება. რაღაც მომენტში გავაკეთებთ საჯარო სიას, თუმცა ამ მომენტისთვის საკმარისია ის მექანიზმი, რაც დღეს გვაქვს. ზოგიერთი ოფიციალური პირი ამ სიაში მხოლოდ მაშინ ხვდება, როცა მოლდოვაში შესვლა ცდილობს, აღნიშნა პრეზიდენტმა. ინტერვიუს ბოლოს მოლდოვის პრემიერ-მინისტრმა თქვა, რომ მოლდოვაში არავინ შესულა ისეთი, ვინც მას არ იმსახურებდა და მოლდოვა არ დაუშვებს ქვეყანაში მათ, ვინც პროპაგანდას და ომს თესავს. Თურქეთისა და რუსეთის პრეზიდენტებმა აქუიუს ბირთვული ელექტროსადგური ოფიციალურად გახსნეს. ცერემონიაში რეჯეპ ტაიპ ერდოღანი და ვლადიმერ პუტინი დისტანციურად მონაწილეობდნენ. სიტყვით გამოსვლისას თურქეთის და რუსეთის ლიდერებმა ბირთვული ელექტროსადგურის მნიშვნელობაზე ისაუბრეს, რომელიც მათი თქმით ხელს უწყობს ეკონომიკური და მეზობლური ურთიერთობების განვითარებას. საუბარი ასევე შეეხო რუსეთ-უკრაინის ომს, მარცვლეულის შეთანხმებას და სირიაში განვითარებულ მოვლენებს. Ამერიკის ყოფილი ვიცე-პრეზიდენტი მაიკ პენსი ნაფიც მსაჯულთა წინაშე წარსდგა. საუბარია კაპიტოლიუმზე თავდასხმაზე ყოფილი პრეზიდენტის დონალდ ტრამპის როლის გამოძიებაზე. პენსი ვაშინგტონში სასამართლოში 7 საათზე მეტხანს იმყოფებოდა. შეგახსენებთ, CNN-ის ცნობით ტრამპს არ დაუკმაყოფილეს აპელაცია, რომლითაც პენსისთვის ჩვენების მიცემის დაბლოკვა უნდა მომხდარიყო.
Mulțumesc, Siahle, pe șemdec, Sakartvelos, da, obrundet, binebi, cooperativul, binet, pe șemdec, dazarele bule, pe stuiska, ha, kalazem, asot, hojak, sa, schorebele, bigadesa, sahle, bima, ti, digom, șimiece. Dazarele bule, bi status, siah, nu știu, ojahebs, otmut, da, tienit, lebidanakt. Ceamși, da, hlobit, samet, ascultă, ojahi, hoaseti status, tumce, Andrei, sus, da, ma, opile bule, urietas, utasam de ojahi. Smoucia, Sakartvelos, da, toeba, ta, tres, asot, hojak, gadaecema, საცხოვრებელი ფართები საკუთრებაში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და ხაზი მინდა გაუსვა ერთ რამეს. Არსებობს ადამიანები, რომლებიც გარკვეულ პრობლემებში, გარკვეულ დაბრკოლებებში, როდესაც არსებობს ეს პრობლემები, ხედავენ პრობლემას. Თუმცა მე ვარ ბედნიერი ადამიანი, როგორც ქალაქის მერი, რომ ყავს გუნდი, ყავს თანაგუნდელები, რომლებიც დაბრკოლებებშიც, პრობლემებშიც ხედავენ გამოსავალს და შესაძლებლობებს. Და რა თქმა უნდა, ჩვენ შევძელით ერთიანი ძალისხმევით, ერთიანი მუშაობით, რომ აღნიშნული პრობლემა მოგვეგვარებინა. Რა თქმა უნდა, ჩვენ გავაგრძელებთ აღნიშნული პროგრამის განხორციელებას და აბსოლუტურად ყველა ოჯახი იქნება ჯამში ასეთი დაზარალებული ოჯახი თბილისის მასშტაბით არის 3500 ოჯახი და ჩვენ შევძელით დღემდე დაახლოებით 2500 ოჯახამდე დაკმაყოფილება. Რა თქმა უნდა, ეს პროექტები არის სხვადასხვა ეტაპზე, ზოგი ამის მსგავსად არის უფრო დასრულების ეტაპზე, ხოლო სხვა პროექტები მიმდინარეობს შენებლობა ან სანებართო პროცედურებს გადის დანარჩენი პროექტები. Ბინები ბარდება თეთრი კარგასის მდგომარეობაში. Am proiectul Titkmis, care a dat semnul de 9000 kvadratze meti, deci am urat martășuna companie, am dat hlobit 200 kvadratze, s-a schorebeli partiuna care a dat semnul de 9000 kvadratze ulips, dar este proiectul Horcil de Bamiris, nu știu nimic despre scobetul meteor, e practic tot ce uzlobe lichnem, da, activul ce ar trebui să gareșe, asta e mașta bispo, sam și obisnă Horcil. Uzdat sameti ce liga HTB, ocurat sam bine, s-a luat de bit. Talian ca care bule bivar, practic urat este bine, ți-i dat vorba și dacă argul lui conta, ma gram, e hlărat. Unde ყველა ნიგახარებულები არიან. Წინა მთავრობიდან ხშირად ქონა დაპირებები, მაგრამ არჩევნები დამთავრდებოდა თუ არა, უკვე ჩვენი დაპირებად რჩებოდა. Უხმესი მადლობა ყველას. Ხმაური ბათუმის საკრებულოში ნაციონალურმა მოძრაობამ მიხელ სააკაშვილის ფოტოები გამოფინა და მისი გათავისუფლება მოითხოვა. Მათი განცხადებით, ბათუმის დღესასწაულთან დაკავშირებით მომსამზადებელ მოსაწვევზე მხოლოდ სააკაშვილის დროს განხორციელებული პროექტებია ასახული. აღნიშნულს კამათი და ურთიერთბრალდებები მოჰყვა. ნაციონალური მოძრაობის წევრებმა სხდომა საკითხების განხილვის დაწყებამდე დატოვეს. მართული გუნდის შეფასებით, რადიკალური ოპოზიცია ქალაქისთვის მნიშვნელოვანი საკითხების განხილვაში მონაწილეობას არასდროს იღებს. საკრებულო 2022 წლის ბიუჯეტის შესრულების ანგარიში დაამტკიცა, ასევე ცვლილებები შევიდა მიმდინარე წლის ბიუჯეტში. Ორი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი განეხილებოდა ქალაქ ბათუმის საკრებულოში, ეს იყო 2022 წლის შესრულებული ბიუჯეტის განხილვა და ეს იყო 2023 წლის ბიუჯეტში ცვლილებები. Ამასთან დაკავშირებით ყოველთვის იყო რომ წინა ხელისუფლებაში რომ ქალაქის მერი და პასუხისმგებელი ადამიანები ესწრებოდნენ საკრებულოს სტომას, ალბათ ბატონ არჩილს საკრებულოს სტომა და ეს მნიშვნელოვანი დოკუმენტები არაფრად არ მიაჩნია. Ჩვენ ჩავთვალეთ ბიუჯეტის შეწყვეტას, როდესაც არასერიოზულად ეპყრობა საკრებულოს ინსტიტუტი ქალაქის მერი, ოპოზიციამ გადაწყვიტა, რომ ასეთ აბსურდულ სტომაში არ მიიღოს მონაწილეობა. ეს არის დესტრუქციული ძალა, რომელსაც არ სურს აღჩენებლობით პროცესში ქალაქის მიიღოს მონაწილეობა. Დღეს არის განხილვა შესრულების 22 წლის ბიუჯეტის და პლუს 20 მილიონი ლარით იზრდება საბიუჯეტო ცვლილებები და 20 მილიონი ლარით იზრდება 23 წლის ბიუჯეტი. შესაბამისად, მე მათ დაუსვი შეკითხვა როგორც კომისიებზე, ასევე მანამდე პროცესში შემოდიოდა 23 წლის ბიუჯეტი და დასკვნების დაწერა იყო საჭირო, უთხარი რომ დაადეთ ხელი ნებისმიერ პროგრამასა, ქვე პროგრამას და ამოვიღოთ თუ ის პროგრამა, ქვე პროგრამა არ მარგა ან არ პასუხობს ბათუმელების მოთხოვნას. ეს ვერ მოახერხეს. Tesco-ს თავმჯდომარის მოადგილემ ოპოზიციიდან არასამთავრობო ორგანიზაციებთან გამართა შეხვედრა. Იმშელეს თავმჯდომარის და ორი წევრის არჩევის პროცესის გაჭიანურებაზე. გიორგი სიორიძის თქმით, მოქმედ თავმჯდომარეს განუსაზრუნლად უხანგრძლივდება უფლებამოსილების ვადა, რაც აჩენს სამართლებრივ შეკითხვებს. მისივე განცხადებით, Tesco-ს თავმჯდომარის პოსტს არალეგიტიმურად იკავებს პირი, რომელიც ასევე ატარებს შუალედურ არჩევნებს. საპასუხო განცხადება გააკეთა თავად გიორგი კალანდარიშვილმაც. Ადამიანები არიან წარდგენილნი პარლამენტისთვის უმაღლეს პოზიციებზე, თანამდებობაზე
ასარჩევად და ხელოვნურად აჭიანურებს ხელისუფლება მათი არჩევის პროცესს. დღითი დღე ღრმავდება ეს კრიზისი და სამწუხაროდ ხშირად ექცევა ხოლმე ეს საკითხი სხვა პოლიტიკური საკითხების ჩრდილში. დღევანდელი შეხვედრა სწორედ ამ მიზანს ემსახურება. ახლა ჩვენ დავგეგმეთ და მე პირადად გეგმავ რომ მქონდეს კიდე უფრო ინტენსიური კონსულტაციები პრეზიდენტის ინსტიტუტთან. საგამგებლო ცვლილების შესაბამისად მოხდა პროფესიული ნიშნით არჩეული წევრებისთვის უფლებამოსილებების გაგრძელება, მიუხედავად იმისა, რომ მათ ამოეწურათ დადგენილი ვადა და პრეზიდენტმა აღარ წარადგინა მათი კანდიდატურები პარლამენტში დასამტკიცებლად. ამ ცვლილების გამო ფაქტობრივად პროცესი არის ციხეში შეყვანილი. არჩევნების დღემდე ერთი დღით ადრე ცესკოს თავმჯდომარისა და წევრების არჩევნის საკითხზე დისკუსიების გამართვა და განხილვების წარმოება იმთავითვე ნათელს ხდის მიზნობრიობასა და შესაბამის მოტივებს. მაშინ როდესაც დღის წესრიგში დღეს ბევრად მნიშვნელოვანი საკითხები არის, როგორიც არის 29 აპრილს გასამართი შუალედური და რიგარეში არჩევნები, რომელიც გახლავთ გზამკვლევი 2024 წლის პარლამენტის არჩევნებისთვის. Eurovizia 2023-ის ქართული მონაწილე ქართულ დელეგაციასთან ერთად ლივერპულში ხვალ გაემგზავრება. დღეს საზოგადოებრივმა უწყობლის გუნდმა მას საზეიმო გაცილება მოუწყო. ირუხეჩენავი პირველ რეპეტიციას 2 მაისს გაივლის, ის ევროვიზიის მეორე ნახევარფინალურ ტურში უკვე 11 მაისს იმყარებს. ფინალი გაიმართება 13 მაისს და შოუს პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ, რა თქმა უნდა, საქართველოს პირველი არხი. Საქართველოს დელეგაცია მიემგზავრება უკვე ევროვიზიაზე, მოგეხსენებათ, სულ რამდენიმე დღეში ფაქტიურად ევროვიზიის ჯერნახევარფინალია, ხოლო შემდეგ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ფინალშიც ვიხილავთ ჩვენს მომღერალს. მით უმეტეს ამის თქმის საფუძველს გვაძლევს ის მონაცემები, რომელიც ამჟამად წინასწარი მონაცემები, რომელიც ამჟამად გვაქვს საქართველოს წელწარადგეს ვოისის გამარჯვებული ირუ, სწორედ მის გასაცილებლად შევიკრიბეთ დღეს აქ. უკვე აღარ მემზადებით, მზად ვარ. Ყველანაირ სამუშაოები, რაც შეეხება staging-ს, ნუ ირუს რაც უნდა გაეკეთებია და თელ გუნდს ყველაფერი შესრულებულია. კოსტიუმი დასრულებულია, ეხლა უკვე დაგვრჩა ჩემოდნები ჩავაგებო და მალე გავფრინდებით ყველა ერთად და დავიწყებთ მუშაობას თვითონ უკვე ლივერპულში, გავივლით რეპეტიციებს. ძალიან ძლიერს, ემოციურს და მყარ ირუს იხილავს მაყურებელი სცენაზე და პირდები იმას, რომ ჩემს მაქსიმუმს გავაკეთებ, რომ ყველანაირად წარმატება მოუტანო საქართველოს. უკვე მივედით იმ წერტილამდე, როდესაც ქართული დელეგაცია და ირუ ხეჩანოვი მიემგზავრება ლივერპულში. 2 მაისს არის პირველი რეპეტიცია, სადაც უკვე გაირკვევა სცენოგრაფია. Პირველად წარსდგება ირუ დიდ სცენაზე, ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. Мы обе сам за амитасрулебулек, мы отлот куратгабистус.